делам шведовица за картофу. Делам шведовица. Делам шведовица. ჩემით მაგუშინ და სოლებული ნახეთ როგორ დაიხო. ძალიან პოზიტივია ხალხო. აი ამ წუთას გავუვიდე და სიმული ვარ და ყურადღება არ მომაქციოთ. ძალიან, ძალიან ბედნიერი ვარ. აი 35 წელს ხდები წელს სექტემბერში. და ჩემი სიცოცხლის მანძილზე მე ასეთ საქართველო არ მახსოვს. სიმართლე გითხრათ, ხელი მქონდა ჩაქნეული. მაგრამ ჩემი საქართველო აქ არის. აქ არის. Патрон цай де зарли ეს ანუ მანქანის პატრონი კიდე ძალიან მისდევდა. ეს ბედნიერი ძილა გამიჩენდა. ბნელი კომენტარები რო იწერებოდა, გული მისკდებოდა. მაგრამ გუში რო გადავხედე რაოდენობას ხალხისას. მიხვდი. რომ ყველაფერი გადაწერი. მიყვარხართ. მიყვარხართ საქართველო და მიყვარხართ ქართველები ძალიან. ძალიან. და გავემზადე იმიტომ რომ ეხა მალე მოვა კურიერი გახარებულმა გოჭმა ნინი ბოლტ ფუდით შეუკვეთა ხილის ტორტი მარტის აქციაში იყო 52 ლარიანი ტორტი 33 ლარად, მაგრამ იქ ლარი და 80 საკომისიო აქვს 4 და 40 მიტანის სერვისი აქვს და ლარიც ის დაუტოვე. ჩაი და 40 ლარი და 30-ზე გამოვიდა. ბარათი, გადავიხადე და ეხლა ველოდები აქტომჭი. საქსო ყოველას ცინავს. 10 საათი. აა ამ ნომერთან და რეკოს წესი და რიგით მოკლედ ის აი ძალიან გახარებული ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ გოშენტალ დღის გამო. და ძალიან ძალიან ამაყივარ არასდროს დამავიწყდება აი ქართველი ხალხის სახე, ისუ მიკვირთა რომ როგორ ისტორიას კი ვსწავლობდი სკოლაში, მაგრამ მაინც მიკვირთა რომ ეს ერთი მუჭამ, ეს მცირედ როგორ მოვაღწიეთ აქამდე, როგორ მოვედით, როგორ გადავშით, ისუ მიკვირთა. რამდენი მტერი ყავდა, ესეთი მდებარეობა ქონდა, რომ ყველას ყველას უნდოდით. მიუხედავად მაგისა ეს ყოლები ეტყაფოს და ყველა ერთად მიუხედავად მაგისა ჩვენ ახლა მოვედით. მოვედით სახელოვნად. დაი მე პირველად ნახე როგორ. მე პირველად ნახე ქართველი ხალხი. ქართველი ხალხის სული. რამ ხალხი თქვენზე დიდი ქვეყნები არსებობს, რომელსაც არ აქვს სული.
თავისუფალი. Уф, როგორ მიყვარხართ. როგორ მიყვარხართ ყველა თქვენგან, ვინც იქიდეკით. ან ვისაც გულით გინდოდა და ვერ იდეკით, იმიტომ რომ საქართველოში არ ხართ. ვინც ამბობს რომ ვაიმე მე ცუდად ვარ და რაღაცა თითი აქ გაჭრილი. იქ იყვნენ შმმ პირები. იქ იყვნენ ადამიანები. ანუ შეფერი ქონდა მოტეხილი და ტინები ედგა და მიდიოდა, ანუ ეგ არის ზუსტად მაგალითი იმისა, რომ როცა ადამიანს უნდა იმას ვერაფერი გააჩერებს და როცა არ უნდა ის მოძებნის 1000 მიზეს თუ რატომ ვერ სიანდეში გადი, არა რატომ ვერ, არა არამედ რატომ არ, მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა. საქართველომ თავისი სიტყვა თქვა და გუში ჩვენი ბავშვების თაობის გვერდზე იდგა ჩვენი თაობა, ამ ბავშვების მშობლების თაობა და ასევე იდგა ბებიების და ბაბუების თაობა, რამაც ძალიან გამახარა. არ იყვნენ ბევრი, მაგრამ იყვნენ საკმარისი. მინდა რომ ვიტირო და თან ძალიან ბედნიერი ვარ. ჩემი საქართველო აქ არის და ჩემი საქართველო ეს არის. ვიდა ტელეგრამ ტელეფონზე გულწრფელი როგორ მოსულიო. ძალიან ახალგაზრდა, აი ეს მძილობიანი და რა ვიცი. ემა წადგა. ტაქსო იძახებ ხოლმე აგნებს, ხო და მე არ ვიცი. ტაქსოში ვიქნა იმშობს არ ვიცი. აი მე. ინი? ეს ეს ნიშნავს. მიდი. მაი. ვეჭა, მე აქედან შევიქნე. ინი. მოვაძღოთ ყავა. გამოვიდა. როგორ ციკლა? შემოყარა მიხარე. ვიცი რომ ვერ მეკითხე. აი ახამდე ჩავასწენ. მაგრამ საქარი მაგრამ ის უნდა მივაწერო.
Нескафес реклама, наше это нескафес арсва. Ну рекламас гучно чикас. Им бич свинц момикана ახალგაზრდა ესეთი кайფი იყო. იქას ხარიკ ახას გავდამეთ, იქას მეზობელია ხროწოში. Ай ესეთი кайფი იყო. ესეთი ძილობიანი, ესეთი ай პატივისცემით ისე კარგად, ай ზოგი რომ მოიწას, და მოგაგდებს და წავა და ანუ ისე კარგად მიხრა, მიხსნა, რამდენ ხანს იქნება, მე აღარ იქნება, მე კიდე იქნება ვაქციაო. Ай ძალიან საყვარელი იყო და ай ესე შენ არ მოგამოხვიდეო იქ რო წვიმდა. ხო და მე შემოგიტანო და ეს სანამ საწვიმარი ჩაიწო სუდაზე. ხო და შემომიტანა მე და რავი ძალიან საყვარელი იყო და დაახლოებიან ძალიან кай და кай შეფასება უნდა დაუწერო. მე ძალიან ვაფასებ ადამიანურ აი ამ პატივისცემას, ძილობას და სხვა ვერ ვიტან ხალხს ცხოვრებაზე გამწარებული რო არიან და კაი მე ვარ ცხოვრებაზე გამწარებული ვარ, მაგრამ შენთან რო ვიკვეთები, შენ რატო უნდა გაგრძნობინო რომ მე ცხოვრებაზე ვარ გამწარებული, მაგრამ მაგასთვის შენ გაგრძნობინე მე ცხოვრებაზე, რომ შენ არ იან გამწარებული ცხოვრებაზე. აჰა. ანდროს მოდი. შე ბავშვს მოუჭა. ისაო მაგარიო. ევას საბადების დღეს ფიქრობ რომ მან შეუკვეთ. ამ შარშან შეუკვეთე დიდი ტორტი ევას საბადების დღეზე. და ისა. ეს იყო. არ ვიცი, ფიქრობ რომ წელს უბრალოდ ჩაულებრივ შეუკვეთ. ხო რა სიტყვი? ხო შეუკვეთ. ძალიან პატარა იყო. 200 ლარი იყო. აი ამის აი ამ ინჟინერ მოაკლე მთელა იყო ტორტი. და დეკორი იყო და რაშე რომელთან არ უჭმარა. კალორიები ბუთერია 37 კალორია. ევას პატარას უჭერ, იმიტომ რომ ას ჭამს და მეც ასეთივე პატარა უნდა მოვიჭრო. ზაკაია მარტი აქვს და მოცი. ამდეს მოვიჭრი აი ესე.
ასეც მინდა. ასე. ასე. кайго ჩვენ და ადგე მინდა. დანარჩენებიც მიირთმევენ. ეს მე მგონი ნინის გამოწვევა. აი. ყველა ძილა მშვიდობისა. მე და ჩაოლებრივ დღეებში რაც არაფერი არ ხდება, ჩემს გარდა ვინმე იძახებს მაგას 10 საათზე ბილეთი. საერთოდ არის გამო აქ ამ დროს. მე ლამაზი არი. ანუ დეკორია. მგონი ახალი დაკრემიგია. ესე მგონია. კი. ბისკვიტს ჯერ არ აქვს. მოცი. მაჩვი ცოცხალი მოცი ცოცხალი. მარცხის ტორტი მინდა და მაინც. პატრონი მოვიდა ფოტოს და როგორ შეიძლება გაიქცა. ზანგარია. ზანგარია. ერთ-ერთი პირველი კლიენტი ვიყავ დღეს. ანუ ეს ბოლტი მანქანით იყო. ბოლტ ფუდი პირველ გამოვიძახე. დამინახე ამით ვედადიან ხოლმე სკუტერები. და არ მიფიქრია მანქანით იქნება. მანქანით უფრო რთულია. ანუ ჩქარა ვერ მიგავ. ყველა ადგილს ვერ უდგები. აი, მე მახშია და არ არის. ახლა და შეფასება დაუწერათ ამ. შოუკვეთეთ. შოუკვეთეთ. დავიჭი. ყველი, ყბიდის მერე. ხისნა ნაიძაც პორცელი. რამაზე არა, და მაგა ხერბია. და ხოლმე წვენი არ უყიდე იკას? აკეთა როდის? სახში მადას ტორტი გვაქვს და ჩემმა შვილმა ფაფა მომხოვა. და მეორე კიდე ფრთხილს ჭამდა. ანუ ვისაც გონიათ რომ ტკბილეული თუ გექნებათ ბავშვები სხვა რაღაც შეჭამენ.
ხდები. ხახმა ორი ნაჭერი ვჭამეთ უკვე და თორნიკესი მიხელა მოვუჭერი, მიხრა მომიჭერიო და ორი ნაჭრი სტოლი ნახეთ. ეგარი უშაში. ეგ ნაჭერი. ვეღვისა, ვეშველა. როგორ იქნა? ხარესულიკო. ნუ ჯამ ბეჭნიერი ვარ. იმიტომ რომ იგასახშიერდა. მე მივდივარ გარეთ ჩემი გონების დასალაგებლად. ნახეთ. ეს ხა გასაცხად შუბმარინაში ვიყიდე 7000 წესი. თონიკეს უყიდე. თონიკეს მივეცი, იმიტომ თონიკეს ომა არის ხომს. ხოლო გამორჩი უკანში შენ არა ხა სამხმელი თქო და არა ვარო. რა შემოვიცი თქო და ამწამს არა დაჟე ცალურჯი ესე ხო ცალურჯი აი ლურჯი ხალდა მოკლეთ აი მეორე ბოლტი მოვიდა ხოლმე მოგდინიცი მოდი ახალმე მოტოციკლით ჩემთან მოვიდა მანქანა აი ასე. მოგეწავით. სიუა, კარგად, გვარიანად, ყოხტად. დავი. ძალიან მინდა რომ ყოველდღიურობაში დავნერგო. ისე ერთო ბუნებაში ჩემთვის მქონდეს ეს დრო, ან ჩემი თავისთვის, ან ეს ფუფუნება. ესე ფუფუნება. დღეს მიდი არის მა წვიმა. ამიტომ ჩვენ გუშინ სუკავებმა და არის ფიქრშე თუ არა რაც გუშინ მეცვა ეგენი და ძაღლ ნუ მიყურებ ეგეთი სახით თორე არი არ ვიცი ძალიან არ მომწონ ხა როგორც მიყურებ შენიერ პატარები არის სულელები აქა იზარდნენ ორი არიან და ერთი წამოხტება ყეფით მეორე წამოხტება და მე ველაპარაკები ხოლმე ველაპარაკები ხოლმე და ვაჩერებ ესე თითებმა და ვერ ვიპოვე და მისიო ვარდისფერი. მოტყობა ვარდისფერია. ახედი. დაცანდა. უბრალოდ უკვე ჩაან იყოს. ამეც მინდოს ხუთი. ესეთი დაიგო იყო გამოყელა პარაკე, რომ თქვი. 1400 ლარად ვიყიდეო და ძალიან მაგარიაო და ის არ არის ვარაფერი ისე საკითხი და რამე და იცით როგორ და აი ვერ წარმოიდგენთ როგორ ეს შემაშინეს რომ ის არისო. ან ბობიანი ყუბოგექნება. ეგრე მიწა იკამდა, ეგრე მიწა კოტიმაც და გარავიფიქრე, თორე აი ძალიან მაგრამია. ბავშვიდან მიდო, ანუ ერთ-ერთი ჩემი ბავშვის ოცნება ყოველთვის იყო მოტოციკლი. იცით? იცოდით, აი ბავშვობაში ოცნებობდი. ჯერ მოტოციკლზე ოცნებობდი პირველი, აი მანქანაზე წი. მე მანქანაც მინდო და ხო და მანქანა ჯერ ვიყიდა, მოტოციკლი მაინც ვიყიდა, სკუტერი, ესეთი რა საყვარელი იყო. 1400 ლარად ვიყიდეო. აუ რა ბედნიერი ვიქნები. დასავერაკიც, მაგრამ სახიფათო კია. ანუ ავარიაში რომ მოყვე, არაფერი არ გიცავს. და თან მიშენია. ანუ ხერხემლის დაზიანების მეშინია. ანუ ყოველთვის შეიძლება რა ადამიანი ცხოვრებით დატკბე და როგორ მდგომარეობაში არ უნდა აი მარტო გონება როგორ იმუშავებს. მაშინც კი შესაძლებელია ცხოვრებით დატკმე თუ იცი ცხოვრებით კბობა. მაგრამ დაავთურია. ძალიან მაგარი უნდა იყოს ყოველსა შეუძლია. იმენა სიმწვანე და სიამაღლე დასა. პაკა. I am
ამასებ გიშდები ხალხო. წვიმის შემდგომ ამ სიმწვანეზე ბალახის სუნზე და ამაზენ აი ჩიტუნების ჭიკჭიკზე. ფეხსაცმელი ნახეთ რას გავსწოს. მე თეთრ ფეხსაცმელს აქედან მოვიდეთ. ცხოვრებაში არასოდეს აღარ ვიგებდი. ფიცდებ. ანუ შანსი არა აბოსთან. კატასტროფა. ეს ჩუჩი. სუ ფეხსაცმელი ნახეთ. არა, ვისაც უყვარს კი არაფერს ვამბობ, კაცო. გარეცხეთ, მაგრამ მე არა. ნო. რაც მიყვარს ეს მონაკვეთი მიყვარს ხედავთ ამ სიმწვანე ხეების და ცა მათ შორის ღმერთო როგორი მადლიერი ვარ ამ ადგილას რომ ცხოვრობ ბედნიერი ვარ ისო ნახეთ რა ლამაზი ვარ ნახეთ ნახეთ როგორი ფუტკუნა ამ ხეს ჩავეხუტე აი მოვდიოდი და ჩავეხუტე ჯერ კი ვიფიქრე ხალხი რაც ფიქრობს რომ დამინახოს მეც მაგრამ დავიკიდე და ჩავეხუტე და ეს გამოიქცა იქიდან მომეფერეო და მომაფერებინა უსაყვარლესი ხარ ხო იცი რომ უსაყვარლესი ხარ ხო იცი რომ საოცრება ხარ ხო იცი მიყვარ ხარ კარგ დღეს გისურვებ კარგად ჩემთან მეწამახვი და არა დარჩი იქ ძაღლი არ იყოს იქი დარჩი იქი ძაღლები არიან კარგად იყავ უტკბესი ხარ ულამაზესი ხარ დარჩი გთხო დარჩი არ წამახვი და მეწავედი всё აღარ გამომხვე კარგად იქი ძაღლებია აქ წავა უნდა რომ მეთეროს ნახე ხერა კაიკოდიო ხერა კარგი კატა ცნობენ ესენი ამათ რას გამოაპარე ადამიანები ვერ გცნობენ ესენი გცნობენ ყველაფერს მიყვარ ხარ კარგად იყავი წადი აღარ უნდა მივიხედო თორე არ მინდა წამოვიდეს აი ძაღლები წონა ხოლმე და კი ალბათ ცნობებად ერთმანეთ მაგრამ მაინც ამიტომ გავირამე ის შეიძლება ამიტომ გადმოგხვია ეგეთ ორი წამიდა რომ დავარდა აი აქეთ ორი კაი რა ბედნიერება თქვა შევიღებე მე ხელს შეიძლება იყო დამეწებო და გამეფშიკინებოდა და არ იქნებოდა ისეთი ლამაზი როგორც ჩემ ფერი მსახთ ლამაზი ლამაზია ჩვენი ფერის ძმა მოვიდა. გასაყარელია. აი, ასე ძაღლებზე ვგიშდები. აქ შეძრე ახლა. აი. ნახეთ, როცა გასაყარელია. როცა ნახეთ, აი მუთაკას უფთა. ნახეთ, როცა გასაყარელია, ბურთი აქ. ბურთის დამოვა უნდა და ხეს ყვარელია ბუნდ. უსაყვარლესია.
ხვასტაკირო ასაცხობი ძალიან кайფული ცხოვრება. ხო და ადრე რამდენჯერაც მივედი მარტო ქეში თუ რა და ეხლა ვიფიქრე რომ მოდი აბა ვიკითხავ მეთქი იქნება გადავიხადო რაც დაუკარგავ მეთქი მაგით და ვიკითხე და ორლასემო ხო. და ვიკითხე ფული. რომელიც ნაის მაღაზიაში დაჭერს ვერ იკითხე. განხარია. ვიყავი მაღაზია, ხა იქ მეორადების მაღაზია. კუთხეში და იქ ვიყავი. ხო და ისაო თქვენო ტელევიზიაში მუშაობთ, ხო? მეთქი არა. ხო და ისაო. მეცნობიო და რაღაცეები. მოკლედ ესე დავათვალიერე. კაი რაღაცეები. მოდი. ხო ხო, ვიღაცა ცხოვრობ და წარმოგიდგენიათ. გული მეკდება ხოლმე რომ ხედავთ რაღაცნებს. ახლა აი ამ მეორადებში ვაპირებ რა ჩავიზირო. ეს ვიდე რაღაცები ხა და ხა დავწაღებ და ვერ გაიგოჩენ მას. ნახე კაფა პონებით ეს ეული სასაფიქა ნახე კიდე აა პეპა პეპა ევიდო პეპა პეპა ძაიყვანი კაფა ევიდო პეპა კაფა ნახე რა საყვარელი მეჩი მოგცემ. მე მეტყვი შეხედე ანათებს. უცით, ოი, ლიაციხი ვიღე ხა ციცა. დაბარე? ხო. მოკლედ, კიტრი და პამიდორი ვიყიდე და გამოწიე მუცელი კატრი და. რამე ხორცი მინდოდა რომ არ ქონდა ეს ვიყიდე. ათივარი და ეს ნახე. მე მომიტახე. მოკლედ, მოკლედ. ეს ფული მეც მიყავს და აი ეს ვიყიდე. ამის მომი ბავშვი შეჭამეთ ეხა სანამ ჭამეთ დავიწყებთ იქამდე მირი ანდოს მირი მოდი ხე ეს ეხავსა შენს მოხერება აგერ მოდი ეს ეკუთხე ხოლმე იყო და გიყვარს ესა ჭიკა მეძონ ნოტისლია როგორც იქნა მე ამას უბრალოდ შეინახეთ ძალთის პურსლები მომამზადე მეთქი დავჭრი გავამზადე ყველაფერს რომ მომა მერე უცებ ქნა თქო იმიტომ რომ შია ალია მოვიდა ბაზრი და ესე მიგამსაგდა. აბა, ლაგოდეხის აყველა ეხლა რაც ალუჩა, მაგას იტყვიან. როგორც კიტრზე რო ამბობენ ხოლმე. ყველაფერზე რაც კარგი სადაურია, იმას იძახი. აი. ეთერ ფორმაშია. ორი მხარე უჭირავს. აკეთი ფუტბოლში გადადგომები. აბა, ისე. ეს გავხსენე. ეს სულ ერთი ხელით წერა. თავა უგრძნობიებია, ცი. ფორმებით ალუჩა. ამან ესე დაიწყო. ეს ცოტა შეგამსკდა. აბა ნახოთ. კაია. აფს პროცენტი. ვაფშე აქ ნარევი ისა. ეხლა. კენ ხარ ჩემი. ვინა? მეგობარი. აი. ლანჯა ხელავი. ნაიდენი დენი არ უდავს.
კიტრი ხო? ხო, და ორ ნახევარს გომიტო. კიტრი ამდენად ხო? ვარ ნახევარ. და ნახევარ, მე ორად ვიყიდე. აკა. აკ, მაგრამ იქ ხო, მაგრამ 51-ის მე არც ვათხრები ქინა. მაგრამ იქნება იქ ლარა თუ. ხო, მაგრამ ამ ჩანს ლიანობაში ერთი 10 ლარა. სუცხაი რომ უნდა ეს ის აბამი. კარგი, შემიჩიო და შეიძლება მეთქი და კი, აქეთ ორივე მხარეს იყო დღეს მაინც. აა, ზეთი ხო გვიდოდა სალათაზე. აი, ანუ ესე გამრა ის გემრიელია მეკანა. აბა შევხედოთ. აი, წინაზეს ესეთი მინდოდა. სასალათერო გითხარი. ზუსტად ესეთი მინდოდა, რავი, არა ქონდა წინაზე თუ რა იყო. გასინჯა და ეს მაპრულია ეს გამიმართა. 13 ლარი. ისე 12-ში მიხვეწებია 11-ში, მაგრამ ვერ გავისკე. აი, აი. ფასთან. ხო კარგია. ეს მინდა წინაზე ზუსტად. ბლანკისა. ამაზე ფერი და მაგას უხდები. ძალიან გემრიელია. ეს ხო, ეს ვაშლი. ამა მაჩუკა გზაში. დედა დაწნული ყველია? ჩეჩილი ყველი ეს უნდა. ნუ ხა ცუდად არ გაფხდე. 18 ლარიო, მაგრამ როგორ ვიყიდი და სხვა ორი იყიდა ზოგადად. აი ეს ჩამონაჭერი გაასინჯეო. მოეწონება ძალიან. ქალმა მოვიდა და ორი. და რა ღირდა? 2 კილო 18. და 18 ლარში იყიდე, ხო? აბა, ეს 18 კი არა, მაგრამ 28-ში კი დაიწყო. მაგრამ ქალმა თქვა სასწაულია. მე სხვა ყველს არ ჯამო. მაგრამ სალათასთან უნდა. თითქმის მაჩუხებს, ხო? აა, ცოტა. მე სხვა ყველს ევას იქნება ეწონოს. ჩემ საოცრება ხო? აჰა. ეს სასწაულია. დაგვირიგა გინდა თუ არა? მეტროში? ყველა. ახლა გარდა გოგოს შეცავდა მე და ჩვენში მოწავლიები და ვაშლები და. ო. ე, ხო, ნუ ეს ხო გინდოდა რაღაც თქმა უნდა. ხელი. ხო? ჩვენთან ყველას არ ყავს. და გეგმეულია ალუჩაც ალუჩა მინდა რომ კიდე კიდე იმას ქონდა ვისაც ალუჩა ლაგოდეს ისა შვანახერი სულ ორი და აიქა აი როგორი პომჯერი ორ ნახევრად სუტია ეს ფერი და სამ ნახევრად ვარდის ფერი აა ვარდის ფერი ჯობი ვარდის ფერი ცოტა ამაზე პატარები ხო ცოტა სამ ლარში იყო მაგრამ ის ხელას დაძრო წახვა ეს ორ ნახევარში ხო? აი, თან ამას ძალიან პატარა გუჭები აქვს. ხო, აი. ოპო, ეს შენ ხარ ჩემ მეგობარი. აა, ვერ გადაეჩვი ამ გამოთქმას. ეს კი როცენ მიყიდია საცო. ოდი. ეს როიწოდე? ეს რა არის? რაღაცა საეჭო. რაღაცა მომაეჭო. ეს ვიყიდე ეს. ცირა დრო დავინახე. რაღაც ყველი მაგას. რა? აბა გამოიცა. ხედი გარედან ისე. რაღაც ყველი მაგას, რაღაც მიწის თხილი, რაღაც. ფქნილია? არაფერი. აღარ მაგას და ხო, რა არის ამისთანა? მაგრამ გვიძლია? არა კაცო, ეს შევადარებ ვერა. აბა, აბა ხედ მოს. წნილი. დედა როგორ დამავიწყდა? უი, მე არ ვითარ ბილია, მაჩვენე. სუნი მაინც არ მომდის. მან ახედა. აი. აა, სოკო. ხუთლა რა. მეთქი რა. ბაზარში ხო ის არის 7-დან ათამდე. გარეთ. ეს არ არის მისი. ხისა. ეს არის ტყე ისო. ხო. მაგრამ არანაირად ყველა ყიდულობდა. ეს ხისაროა არ არის ასე. აა, ეგრე იძახიან. ესე ამბობენ. ხო და
სათბური არ არის მოკლედ და ა ჭინჭარი არ არ ეს არის მელისა ბარამბო ცენარე მეს არაცოს მინახია მელისალი ხო აფთიაქში იყიდება საგულისა და ამისგან რა შეკეთები ჩაი ჩვენ სუამის ჩაი მე პირველად ნახე სავდით ათნაირი ბალახი ჩაისავს სავდით ხოლმე აქ არის მოჩერეთ იტნა და მელისას ჩაი როგორი კარგი იქნება ერთად ნახე ო კაი უხი მენა ცხეში აქ ინგრედიენტისაც რომ ამზადებ და ესა ესეც ეგარი ბალახი ცენარებსა კუნელი ასკილი და ისა და ეს ნაცარცხათამა ჩაის ჩაჭვის ყვავილი და რა აი ეს ხო გვინდოდა ახალი როგორც იქნა არა გვაქვს და აქ არა მოიცადე ერთი ციტაკ 10 ლარია ვიყიდა მე ორი ცალი ხო ხო და აა ვერ გაგვიდის ვერ აუდა მე мама ჩუკა ბოლოს და ბოლოს იქა გარწყობა ეგ ნაცარქათამა თუ რა ქვია მაგას ეს ნაცარქათა ამაზე სწორად მახსოვს უგემრიელესი ეს შენი აი მე ეს არის აი ეს არის მე არ ვიცი ჩემი გოგა არავისა ხო ეთერი ჩემი გოგა მომიდა ჩემი ჩეჩილი მომიდა ჩეჩის ჩეჩილი მე ჩეჩი რაოდე და ყველი ყველი არა გასინჯი მომა მოეწონე ვაუცილებ და თან თქვაში ესო Fantastic.